ჩემი აზრით არ უნდა მიიღოს, იმიტომ რომ არავითარ მედალს რეალურად იქიდან არ ველოდებით. Სულ რამდენიმე კაცმა უნდა მიიღოს მონაწილეობა, შედეგი პრაქტიკულად წინასწარ ცნობილია, არც ერთი მედალი არ გვექნება და თუ არ მივიღებთ მონაწილეობას, პოლიტიკური პროტესტი მაინც დაფიქსირდება. უნდა მიიღოს აუცილებლად მონაწილეობა და დაამტკიცოს თავისი სახელმწიფოებრიობა საქართველოს ყველა ამას. არც არავისი არ უნდა მოერიდოს და არც იმას პროვოკაციას არ უნდა აუყოს. ეს რაც მოხდა, ეს პროვოკაცია, ეს ჩირაღდანის მოტანება რა. საქართველოს არასდროს უკანა უნდა დაიხიოს. ყველა საქმეში თავისი სახე უნდა წარმოაჩინოს. ჩემი აზრით სახელმწიფომ თავისი ჰიმნით და დროშით ოფიციალურად არ უნდა მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ ოლიმპიადაში, მაგრამ სპორტსმენებმა, როგორც პიროვნებებმა თვითონ უნდა გადაწყვიტონ ეს. კი, მივიღებდი. ამითი კვალიფიკაცია მაღლდება. და საქართველოს სახელით რო გადიხარ, ეგ უფრო შენთვის და შენი ქვეყნისთვის კარგია. და მიიღო თავის მონაწილეობა და რავი. რატო? იმიტომ რომ ეს არ არის პოლიტიკური თქვა ზეწოლა და რაღაცა, არ ვიცი, ჩილარის ახალ არჩევნებზე რა იქნება. ეს არ ვიცი, ჩვენზე არ არის დამოკიდებული ახალ გადაწყვეტენ ზემოდან. ეგ ხლა არ ვიცი თქვა ზუსტად. ჩემის აზრით უნდა მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ რუსეთს ისედაც ეს უნდა, რომ არ მიიღონ ჩემი აზრით მონაწილეობა და ხან რა მიზეს ამბობენ და ხან რა. თუმეტეს სოჩაში ჩვენი ადგილია და ჩვენი ტერიტორია და მე მგონი უფრო კარგი იქნება რომ მიიღონ მონაწილეობა. ადამიანი რომელიც 2008-ში ბომბავდა ჩვენ ტერიტორიებს, ის გმირი გახდა რუსეთი და ჩირაღდანი უნდა დაიკავოს ოლიმპიადე და მე მგონი ეს პირველ რიგში არის პროვოკაციული ქმედება რუსეთის მხრიდან და მეორე კიდე ჩვენთვის არის ძალიან ცუდი. ბომბავდნენ რუსები და ამ ადამიანს უბრალოდ ღირსი არ უნდა იყოს ამ ჩირაღდანი დაკავები და მე როგორც ყოფილი სპორტმენი და როგორც ფეხბურთ ფედერაციის პრეზიდენტი ჩემი აზრს გამოხატავ ამ საკითხის შესახებ, რომ მე მგონი თუ რუსებმა უბრალოდ რუსეთის მთავრობა გონს არ მოვიდა და ეს საკითხი სხვანაირად არ დააყენა, ანუ არ შეცვალა ეს მეჩირაღდნენ, ხო? მე მგონი ჩვენ მონაწილეობა არ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ეს ეროვნული საკითხია უკვე. ოლიმპიადა უნდა იყოს არაპოლიტიზირებული და რუსეთის მთავრობა ოლიმპიადას პოლიტიზირებულს ხდის. მე ვფიქრობ, რომ საჭიროა რომ მივიღოთ ოლიმპიადას მონაწილეობა. იქიდან გამომდინარე, რომ მრავალი ერიღებულობს, ქართველებიც არ არიან გამონაკლისები. მითუმეტეს იმაზე არ უნდა დავხაროთ თავი, თუნდაც ეს პოლიტიკური იქნება თუ სხვა რამე იქნება, მაგაზე არ უნდა დავხაროთ თავი და უნდა ვაჩვენოთ ვინა ვართ და რა ვართ და რა შეგვიძლია. როგორც ღებულობს სხვა ქვეყანა, ისე რიგით ქვეყანა ვართ ჩვენც. ამ საქმეში სპორტი ეს პოლიტიკა არ არის, პოლიტიკა პოლიტიკოსების საქმე. რთული საკითხია საერთოდ, მაგრამ ჩვენ ვთავრობთ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო კონვერული. იმის შესახებ რომ დააკვირდებით, დააკვირდებიან მოვლენებს, როგორ განვითარდება, რამე პროვოკაციაზე ხომ არ წამოვაროს სულ ხარ ისე და ამის შემდეგ გადაწყდება ოლიმპიადაზე მიიღებენ თუ არა მონაწილეობას ჩვენი სპორტსმენები. ოლიმპიადა საერთოდ ზოგადი თემაა. ოლიმპიადა არის სპორტული ფორუმია თავისთავად. აი ყველა სპორტმენი თავის იმას ავლენს, რა ქვია, მიღწევებს და რა ვიცი, რუსულ ხალხს არ უნდა განვიხილოთ რა ოლიმპიადა. ოლიმპიადა არის საერთაშორისოა. ეხლა თუ რუსების საკითხს ავიღებ და რუსეთთან დამოკიდებულებას, ეს სხვა საკითხია. ამიტომ ამის პოლიტიზირება რაღაცა იმაში გადაცვლა, მე მგონი ამ საკითხს არ უნდა მიუდგეთ ასე ჩვენ.